საქართველოს საპატრიარქომ ცალსახად განაცხადა, რომ აიდი ბარათი არ არის არაქრისტიანული. ამის შესახებ ჟურნალისტებს იუსტიციის მინისტრის მოადგილე გიორგი ვაშაძემ განუცხადა. მისი თქმით, წმინდა სინოდმა აღნიშნა, რომ ეს არის ჩვეულებრივი დოკუმენტი, რომლის აღებაც ყველას შეუძლია. მინისტრის მოადგილის თქმით, მათ ვისაც ძველი პირადობის მოწმობები აქვთ, არ აქვთ ვალდებულება აიდი ბარათები აიღონ. ო ადამიანებს ჯერ კიდე აქვს რამე კითხვები ამასთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ, ესე ძალიან ცოტა დროის საკითხია. შეუძლიათ, როგორც ის დოკუმენტი ქონდათ, ის ხო არაფერთან კონტაქტში არ შედიოდა და ელექტრონულ მოხელსაწყოში არ ჩაიდებოდა, ეს დოკუმენტიც არ გამოიყენოს, სულ უნდა გააქტიურებენ იმ ელექტრონული ინფორმაციის მატარებელს და სულ უნდა გახსნიან იმ კონვერტს და პინკოდებს, ნუ წაიკითხავენ, უფრო მქონდეთ უბრალოდ საიდენტიფიკაცია.